გამარჯობათ, მობძანდით, დაბძანდით. თუ შეიძლება მიკროფონი ჩართეთ. კი ბატონო. პირველ რიგში ბატონო, თამას მადლობა მობძანებისთვის და თანამშრომლობისთვის. ჩვენ წარმოვადგენთ საქართველოს პარლამენტის მიერ შექმნილ დროებითი საგამოძიებო კომისიას, რომლის მიზანი არის შეისწავლოს და ყველა კითხვას პასუხი გასცეს, თუ კი რამე იყო დაკავშირებული 2020 წლის 31 ოქტომბრის არჩევნებთან. კომისია 4 წევრით არის დაკომპლექტებული, ოპოზიციას წარმოადგენს ბატონი დავით ზილფიმიანი, რომელიც არის ამავდროულად ამ კომისიის დივანი, ბატონი ფრიდონ ინჯია, კომისიის წევრი, რომელიც ვერ ესწრება ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო, ბატონი ალუდა უდუშაური, გახლავთ უმრავლესობის კვოტით კომისიის წევრი და მეც გახლავართ ამ კომისიაში უმრავლესობის სახელით. Მინდა გითხრათ, რომ ჩვენ შევარჩიეთ მაქსიმალური ნეიტრალურობის პრინციპის დაცვით 20 ყველაზე პრობლემური უბანი, რომელიც სანამ ეს 20-მდე მივიდოდით, ასე ვთქვათ, მეთოდოლოგიად გამოვიყენეთ, დის ყველაზე მაღალი დისბალანსის მქონე უბნები საქართველოს მასშტაბით და ამას დაემატა, რომ თანხვედრა უნდა ყოფილიყო 4 ძირითადი სადამკვირვებლო მისიის განმახორციელებელი არასამთავრობო ორგანიზაციების ხრიდან ამ უბნებზე დაწერილ საჩივრებთან. საბოლოო ჯამში გამოიკვეთა 38 ყველაზე პრობლემური უბანი, მათ შორის იყო ერთ-ერთი ვაკის 51 უბანი და დოლურას მეშვეობით გამოვალინეთ 20 უბანი, რომლის გადათვლაც, ხელახალი გადათვლაც განხორციელდა მიმდინარე წლის 3-4 ივნის. ვაკის უბნის გადათვლა მიმდინარეობდა ამ ოთახში, ბატონი დავითის და ბატონი ალდას ზედამხედველობის ქვეშ, პროფესიონალი მთვლელები ახორციელებდნენ ამ უბნების გადათვლას და შესაბამისად ამ უბნის გადათვლის შედეგად გამოვლინდა გარკვეული, ასე ვთქვათ, ხარვეზები, რომლის თაობაზეც შემდგომში კომისიამ იმსჯელა და მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ 4 უბნის კომისიის წევრები, კერძოდ კომისიის თავჯდომარე მდივანი და რეგისტრატორები, მოგვეწვია ახსნა-განმარტებისთვის და ასევე იმ ოლქის თავჯდომარეები, რომლის უბნის გადათვლაც და უბნის მოწვევაც უბნის კომისიის წევრთან მოწვევაც მოხდა. შესაბამისად, ეს არის ის, ასე ვთქვათ, მეთოდოლოგია და პრინციპი, რატომ ხართ დღეს თქვენ აქ. ჩვენ მქონდა შესაძლებლობა დღეს 2 საათიდან, ანუ დაახლოებით 4 საათია უკვე მუშაობთ, კოლეგებო მინდა გითხრათ და მადლობა მინდა გადაგიხადოთ. მქონდა საუბარი ვაკის 51 უბნის კომისიის თავჯდომარესთან, დივანთან და სამ რეგისტრატორთან. მოგეხსენებათ, რომ ამ უბანზე დაფიქსირდა 18 ხმის დისბალანსი, ანუ ხელმოწერათა რაოდენობა იყო მეტი ვიდრე ბიულეტენების რაოდენობა. ეს ამოცანაც მარტივად ამოიხსნა, როდესაც ჩვენ გავიგეთ, რომ მოხდა გადასატან 5-ის ფორმატში ისეთი ბიულეტენების გაყოლება, ანუ გაგზავნა, სადაც არც ბეჭედი იყო დასმული და არც ხელმოწერა. უშუალოდ რეგისტრატორი, ერთ-ერთი, რომელთანაც გასაუბრება ჰქონდა, მან თქვა, რომ ჩემი შეცდომით მოხდა აღნიშნულიო. იმასაც გეტყვით, რომ კომისიის თავჯდომარეს დაუსვით შეკითხვა, რომ ვალდებული იყო ის თუ არა, რომ შემოწმებინა ამ ბიულეტენების ნამდვილობა და დაგვიდასტურა, რომ იყო ვალდებული, თუმცა ეს არ განუხორციელებია და განახორციელა მხოლოდ გადათვლა. გამომდინარე იქიდან, რომ 19 ადამიანი იყო დარეგისტრირებული გადასატან 5-ის ფორმატში ხმის მისაცემად, 11, ანუ 20 ბიულეტენი გაიგზავნა და შესაბამისად, როდესაც დაბრუნდა დაახლოებით 4-5 საათისთვისო, როგორც ბატონმა მამუკამ გითხრა, იმ ორ დარჩ ერთი მოქალაქე არ დაგხვდა შინ და შესაბამისად იმ ორ ბიულეტენზე აღმოვაჩინე მეპირადადო, ესე გითხრა, რომ არც ბეჭედი იყო, არც ხელმოწერა, შემდგომში რეგისტრატორთან მივედი და მან დამიდასტურა, რომ კი, მისი შეცდომით მოხდა 20 ამგვარი ბიულეტენის გადატანა. ამის შემდეგ ჩვენ გამოვარკვეთ, მე ხა ამ ყველაფერს რატო ვყვები, რომ იმ დეტალებზე აღარ წავიდეთ და თუ კი რამეს არასწორს ვიძახი და თქვენთვის რაღაცა სხვანაირად არის ცნობილი ის, რომ ასე ვთქვათ, დამიკორექტიროთ და მითხრათ, მაგრამ აქ მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ასე იგი ვიღებთ ცოტა განსხვავებულ ინფორმაციებს უბნის კომისიის დივნისგან და უბნის თავჯდომარისგან. ერთი ამბობს, რომ
მე რაღაც გადაწყვეტილებები პირადად მივიღე, მეორე ამბობს რომ კოლეგიალურად ვიმსჯელეთ და მივიღეთო, აქ ცოტა ვერ მივხვდით სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ იყო ესეთი საუბარი კომისიის თავჯდომარის მხრიდან, რომ ის კონტაქტზე გავიდა საოლქო კომისიასთან. არ ახსოვდა ვის ესაუბრა, თქვენთან ძალიან კარგი და სანამ ამ ისტორიას გავაგრძელებ, პატარა კითხვას დავუსვამ. თქვენ რა მითითება მიეცეთ? დიახ, მადლობა მოწვევისთვის. ნამდვილად პირადად მეც მაქვს სურვილი ყველა კითხვას გავცე პასუხი, რომელიც ეხება 2020 წლის 31 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებულ ჭორებს, გადაცემებს, ტექნიკურ ხარვეზებს და ასე შემდეგ. რაც თქვენ ბრძანეთ, ბატონო გივი, ყველაფერში გეთანხმები, ნამდვილად მასე იყო. პირადად ბატონი მამუკასთან შემოვიდა ჩემთან ზარი, რომ გვაქვს პრობლემა, ანუ აპრობირებული მეთოდია ზემდგომი საოლქო საარჩევნო კომისია საქმის ყურში უნდა ჩააყენოს საუბნო საარჩევნო კომისიამ შესაბამისად დარეკა მითითება აქ ყველა უბანს, რომ თუ რაიმე პრობლემა აუცილებლად სამართლებრივი ნაწილი თუ ვერ ვარკვევთ, აუცილებლად უნდა დავრეკოთ ოლქთან და ოლქი მოგცემს კანონით გათვალისწინებულ ქმედებების განხორციელების საშუალებას. კეთილი, დარეკა ბატონმა მამუკამ აღნიშნა, რომ ესეთი სიტუაცია არის, ჩვენ უბანზე ყავდა 19 ამომრჩეველი, ესე გავატანეთ ბიულეტენები, საბოლოოდ აღმოჩნდა, რომ ბიულეტენები არ იყო დამოწმებული კომისიის რეგისტრატორის ბეჭდზე და ხელმოწერით. ანუ დაიღვა შესაბამისი კოდექსის 76-ე მუხლი. გადასტანის არჩევნო ყუთით ხმის მიცემის პროცედურები. რა თქმა უნდა, რაც გვაქვს პრაქტიკაში და აპრობირებულია, მე გავეც ზეპირი განკურგულება ტელეფონით და ასევე მქონდა კომუნიკაცია აღნიშნულ რეგისტრატორთან, პირადად ვიცნობ ჩვენს კომისიის წევრებს და მანაც დამიდასტურა. ასევე გამოვკითხე, თუ ყველამ ნახა აღნიშნულმა დამკვირვებელ წარმომადგენლებმა, ანუ ფაქტი თუ დასტურდება შესაბამისად, რა თქმა უნდა, ყველა ადასტურები, რომ ნამდვილად პრობლემური იყო ეს გადასტანის არჩევნო ყუთი, გავეც განკარგულება, რომ დალუქულიყო აღნიშნული ადასტანის არჩევნო ყუთი და მოტანილი ყოფილიყო საოლქო საარჩევნო კომისიაში. ასევე მას შემდეგ, გესმით, ის ფორს მაჟორი არჩევნი, გარდა ამისა ბევრი საარჩევნო უბანია და ასე იმ წუთას ნამდვილად ეს მითითება არ გამიწია. საბოლოოდ შემდგომ დაახლოებით 7 საათისთვის ვერ გავიხსენებ ზუსტ თარიღს. მე ვესაუბრე ბატონ მამუკას და მოადგილესაც ვესაუბრე, ბატონი ვეფხვია აღნიშნულ უბანზე მოადგილე, ორივეს ვესაუბრე, დივანთან არ მისაუბრეა. მე ვუთხარი, რომ აღნიშნული ხელმოწერები, რომელიც დაფიქსირებული გადასტან საარჩევნო ყუთის სიაში, არის ბათილი. გამომდინარე იქიდან, ის ბიულეტენი დალუქულია და ის არსად აღარ იწერება, პროდ მაკულატურა შემო არსად არ ფიქსირდება. აქედან გამომდინარე, გთხოვთ, როცა დაითვრით ხელმოწერების რაოდენობას, რაც კანონში მითითება ყველა სახის სიის მიხედვით, გადასტანის საარჩევნო ყუთის სიაში არსებული ხელმოწერები არ მიამატოთ და ისე ჩაწერეთ მეოთხე გრაფაში ხელმოწერების რაოდენობა, რა რაოდენობითაც აღმოჩნდება სპეციისა და სამაგიდო სიების მიხედვით. Ну, дами дастура, თუმცა სამწუხაროდ შემდგომ როგორც გაირკვა, მეორე დღეს ვნახე ეს, რა თქმა უნდა, ყველას ვერ უყურებ, უბრალოდ პრაქტიკა როგორც გვაქვს საოლქო საარჩევნო კომისიაში, როცა შემოდის შემაჯამებელი ოქმები, ვამოწმებს ტექნიკურად რამდენად გამართულია, ხო არ არის გადაკეთებული და რაღაც რეკვიზიტი რო ხო არაკლია და ასე შემდეგ, ასევე ვამოწმებ ბალანს. ანუ მთავარი პრინციპი რაც არის, გახლავთ ის, რომ სუბიექტების მიერ მიღებულ ხმებს დამატებული ბათილი, ტოლი ან ნაკლები უნდა იყოს მოსული ამომრჩევლების რაოდენობის. ანუ ეს პრინციპი დარღვეული არ ყოფილა. შესაბამისად მივიღეთ აღნიშნული შემაჯამებელი ოქმი. შემდგომ, რა თქმა უნდა, მსვლელობა მიეცა, ოლქმა იმსჯელა, მოიკვლია. გასაუბრების ნაწილში გავესაუბრეთ ანიბექაურს, რეგისტრატორს, რომელმაც კონკრეტული შეცდომა დაუშვა, ვესაუბრეთ ქალბატონ ასმანს, თავჯდომარესთან რა თქმა უნდა კომუნიკაცია ჰქონდა, რამე თუ იყო საჩივრები დაწერილი იმასთან დაკავშირებით, რომ კომისიამ დაუშვა პროცედურული ნაწილის შეცდომა და ამან გამოიწვია, რომ ხმები დაიკარგა იმ ამომრჩევლების, გადასტანის არჩევნო ყუთი ხმას ვინც აძლევდა. გარდა ამისა, საჩივრები იყო ამასთან დაკავშირებით, თუმცა საჩივრის არარსებობის შემთხვევაში 21-ე მუხლით საოლქო საარჩევნო კომისია ვალდებულია საკუთარ ინიციატივით მოიკვლიოს და მიიღოს შესაბამისი გადაწყვეტილება. საოლქო საარჩევნო კომისია მიმსჯელ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით მიიღო გადაწყვეტილება ყუთის ბათილობასთან დაკავშირებით და შესაბამისად მოთხოვნაში, რაც ქონდა მხარეების მხრიდან დისციპლინარულ პასუხისგებლობ, ბათილობა არავის არ მოუთხოვია უბნის და გაბათილება შედეგების და გადათვლა მსგავსი საჩივარი არ დაწერილა, იყო დისციპლინარული პასუხისგებლობის ნაწილი, რომელიც დაკმაყოფილდა და მიღებული იქნა განკარგულება ყუთის ბათილობის და შემდგომ დისციპლინარული პასუხისგებლობის გამოყენების თაობაზე. კი ბატონო, და რაც შეეხება ერთ კითხვას უპასუხებ, თქვენ ბრძანეთ რომ იქ იყო კოლეგიალურად მივიღეთ და ასე შემდეგ, ნუ არ მიკვირს რომ სხვადასხვა აზრი შეიძლება დაფიქსირდეს
გამომდინარე იქიდან, რომ ცოტა დაბნეულები არიან, მეორე ძალიან დიდი დროა გასული, კოლეგიურად ვერ მიიღებდა, იმიტომ რომ კანონი ამას არ ითვალისწინებს, საუბნო საარჩევნო კომისიამ ეხა შეიძლება ჩათვალოს იქ 12 ადამიანმა, რომ ნამდვილია, თუმცა კანონში პირდაპირ გვიწერია ბათილობის საფუძველში თუ აკლია ხელმოწერა რეგისტრატორის ან რეგისტრატორის ბეჭედი შესაბამისად ბათილია, ბათილობის საფუძველია და აქედან გამომდინარე პირდაპირ დარღვეული იყო მთლიანად ხუთი იქნა ბათილა ცნობილი პირდაპირ პირადად ჩემი ზეპირი განკარგულებით სატელეფონო კომუნიკაციით მე მოვახსენე რომ უნდა გაბათილდეს აღნიშნული ხუთი. ძალიან დიდი მადლობა ესეთი ამოწურავი ინფორმაციისთვის. ნაწილი შეკითხვები რომელიც მე უნდა დამესვა ფაქტიურად თქვენ ამას პასუხი გაეცით, მაგრამ მე მაქვს კიდევ რამდენიმე შეკითხვა. ხა უყურეთ პირველი. თქვენ არა თუ მაშინ დღესაც კი აი ზუსტად რამდენიმე წუთის წინ როდესაც კომისიის თავჯდომარე ბატონი მამუკა აკრძანდებოდა. დღესაც კი გვიდასტურებდა, რომ აი ამ ოქმში, რომელსაც თვითონ და კომისიის ყველა წევრმა ხელი მოაწერა და ამ ოქმის უტყუარობას აბსოლუტურად არავინ, არც ოპოზიცია, არც არავინ რაღაც ესე ვთქვათ, კითხვის ნიშნის ქვეშ არ აყენებს, ამბობდა არა იმას, რომ აქ 571 უნდა წერებულიყო, როგორც თქვენ მითითება მიიცით. ნამდვილად მასე უნდა ყოფილიყო, დიახ. დღესაც კი ამტკიცებდა, რომ ჩვენი შეცდომა ის არისო, რომ აქ 25 არ ჩავწერეთ. ვერ ჩაწერდა იმ 25-ს, რამე თუ ის ბიულეტენები ბათილი და მაკულატურა იყო ოლქმა ზემდგომმა მიიღო უგაცრავად გადაწყვეტილება გაბათილებს. ვერ შე ის არ დაუთვლია უბანს. ორი შეკითხვა მექნება ახლა თქვენს, ანუ მე უბრალოდ გეუბნებით, დღესაც კი ამისი აღქმა აბსოლუტურად საწინააღმდეგოდ მიდის. უმტკიცებდით აქ სამი ადამიან თავისივე ნათქვამიდან, ის თქვენ რაც თქვით ზუსტად იგივე გითხრა, რომ მე ოლქმა მომცა მითითება, არ ახსოვდა ვის ესაუბრა, კარგია რომ გამოიკვეთა რომ თქვენ ყოფილიხართ, ჩვენ საერთოდ თავშდომ არ მახსოვსო ფიზიკურად, ნუ გასაგებია შვიდი თვე გავიდა, შეიძლება კონკრეტულად არ ახსოვდეს ვისთან ქონდა კომუნიკაცია ამ თემაზე. მაგრამ ფაქტი არის ის, რომ თვითონვე ამბობს, რომ ოლქმაო მითითება მომცაო, რომ არც ხელმოწერებში და არც ბათილ ბიულეტენებში არ დამეფიქსირებინა ის 18 არც ხელმოწერა და არც ბიულეტენის რაოდენობა. და მერე როდესაც ლაპარაკში შევდიოდით, ჩემი შეცდომაო მეო ვაღიარებო არისო ის, რომ აქ 25 არ ჩავწერე. ხო, 25 ბალანსი დგებოდა, ტოლობა დგებოდა და ამით უნდა და ანუ იმის მაგივრად რომ აქედან აქ 571 ჩაეწერა, რაც თქვენი მხრიდან იყო კომუნიკაცია და დირექტივა მიცემული. კანონის შესაბამისად ამის ნაცვლად დღესაც ეს სიტუაცია აქვს. ეს ნუ ზოგადად რომ ვთქვა. ეხლა რაც შეეხება შეკითხვებს. პირველი, მაინტერესებს დისციპლინური დევნა დაიწყო თუ არა, განხორციელდა და რა შედეგები იყო, იმიტომ რომ დღეს ჩვენ რაც აქ მოვისწმინეთ და ვის მიმართ იყო მხოლოდ კომისიის თავჯდომარის რეგისტრატორ, ანუ ვის მიმართ იყო, იმიტომ რომ დღეს მე პირადად ჩვენ ამაზე არ გვბრჯელია, მაგრამ დღეს რაზეც მოვისმინეთ აი ამ შეცდომასთან დაკავშირებით, მინიმუმ სამი პირის პასუხისგებლობის საკითხი ჩემთვის გამოიკვეთა დისციპლინური ხასიათის რეგისტრატორის კომისიის მდივნის და კომისიის თავჯდომარის. ერთი ეს მაინტერესებს და მეორე რაც მე მაინტერესებს თქვენგან. თქვენ კანონი რამდენადაც მე მახსოვს, უფლებას გაძლევთ, რომ მოახდინოთ ამ ოქმის კორექტირება. შესწორების ოქმი 24 საათის განმავლობაში მეორე დღეს. კი ბატონო. საბოლოო ოქმში მაინც 589 რატო დაფიქსირდა? კი ბატონო, კი პასუხობ. ხო. პირველი, რაც შეეხება დისციპლინარულ პასუხისგებლობას, ოლქმა გამოიკვლია, შესაბამისად ოლქი შედგება 12 კომისიის წევრისგან და კოლეგიური ორგანოა და ერთობლივად ვიღებთ გადაწყვეტილებას. საკითხი დაისვა ოლქში დისციპლინარული პასუხისგებლობის ზომის განსაზღვრისა და შემდგომ მივცეთ თუ არა დისციპლინარული პასუხისგებლობა გამოვიყენოთ. მოთხოვნა ხარეების მხრიდან იყო, სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების დამკვირვებლების მხრიდან, კერძოდ იყო ბატონ მამუკა გელიაშვილის მიმართ. და მეორე, ანუ შიდა სამზარეულო, რასაც ჩვენ ფლობთ ინფორმაციას უბანზე, ვინ რა დააშავა, სად იკვეთება ბრალეულობა. რა თქმა უნდა, ანი ბექაურის მხრიდანაც იკვეთება ამ შემთხვევაში და დიმნის შემთხვევაში, თუმცა პირადად მე ვიყავი ინფორმირებული, რომ ბატონი მამუკა თავჯდომარე პირადად მართავდა პროცესს, ბატონმა თავჯდომარემ უთხრა უნდა ჩაეწერა ეს ამას
არ გეუბნები 7 თვის მერე მოკლეულ მასალებს. მე ვსაუბრობ მეორე მესამე დღეს, როცა ვიკვლევდი ამ საკითხს. ანუ პირდაპირ იკვეთებოდა ბატონი მამუკას შეცდომა და შეცდომის შეყვანა დანარჩენი კომისიის წევრების. შესაბამისად, გამოყენებული იქნა ბატონი მამუკას მიმართ დისციპლინარული პასუხისგებლობა ამ გადაცდომასთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ოლქმა მიიღო და ოლქმა იმჩელა, რომ სხვებს არ უნდა შენიშვნა. რასაც ითვალისწინებს არჩევნო კოდექსი. Да, რა მაინტერესებს იცით, ანი ბექაურს უნდა რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია, უბრალოდ ეს მასალებში ვერ ნახეთ. უნდა დაეწერა ახსნა-განმარტება და მან დაადასტურა, რომ ასეთი ახსნა-განმარტება დაწერა. ისე რომ უბან მეც როგორც მოვიკლია, უბანზე დაწერილი ახსნა-განმარტება. თქვენ ნახეთ ეს ახსნა-განმარტება. ეს ახსნა-განმარტება სიმართლე გითხრათ, სავარაუდოდ ნანახი მაქვს 7 თვეა გასული. თუ გნებავთ და იქნება ესეთი დავალება, მე მოუძებნი იმას სამსახურში ჩემთან საოლქო საარჩევნო კომისიაში, უბრალოდ მოთხოვნა არ ყოფილა ამ დოკუმენტაციის წარდგენის. რა თქმა უნდა, ეს ახსნა-განმარტება გარდა ზეპირის სატელეფონო კომუნიკაციისა, რომელიც მიდასტურებს, რომ ნამდვილად გამორჩა ბეჭერი და ხელმოწერა და ანუ ბათილობის საფუძველი იყო და ამის შემდგომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, წერილობით ახსნა-განმარტებაც იქნებოდა და ამის საფუძველზე მიიღო საოლქო საარჩევნო კომისიამ. რა მაინტერესებს ის ფაქტი, რომ ანი ბექაურმა ბეჭედ დაუსმელი და ხელმოუწერავი 20 ბიულეტენი გაატანა გადასატანყოთან მიმართებაში. ეს და ამაზე დაწერილი ახსნა-განმარტება არ იყო საფუძველი დისციპლინური პასუხისგებლობის? დიახ, დისციპლინური პასუხისგებლობის საფუძველი ჩემისად, ჩემი ერთი როგორც კომისიის წევრის შეფასებით ნამდვილად არის, უბრალოდ მე ერთი ადამიანის ხმა საკმარისი არ არის კონკრეტულ პირს. ეს საკითხი დაისვა. რა თქმა უნდა, განხილვა დაახლოებით 1 საათიანი განხილვა იყო ამ საკითხთან დაკავშირებით. უბრალოდ და გადაწყვეტილება იქნება. გადაწყვეტილება, მაგრამ თავჯდომარეს უნდა მივცეთ შენიშვნა, რამე თუ ის ახორციელებს სრულ ადმინისტრაციულ საქმიანობას საუბნო საარჩევნო კომისიაში, ზვალდებული იყო გაეკონტროლებინა, მithumedes ik სხვა ახსნა-განმარტებებიც იყო გარდაწერილობითსა, ჩვენ პირადად ხვდებით საუბნო საარჩევნო კომისიებს მოკლევის დონეზე ვიკვლევთ, რა სიტუაციაში, რა მდგომარეობაში მოხდა. საკმაოდ დიდი დაძაბულობა იყო გარკვეული ჩართული მხარეების მხრიდან, ჰქონდა ზოგ შემთხვევაში პროვოკაციას ადგილი, ზეწოლას, ფსიქოლოგიურ ზეწოლას და ასე შემდეგ. Ну მოხდა ის, რაც მოხდა, თუმცა თავჯდომარე ვალდებული იყო პირდაპირ რეგლამენტში ვიწერია საუბნო საარჩევნო კომისიის, რომ უნდა აკონტროლოს როგორ გასცემს დოკუმენტაციას მდივანი ამ შემთხვევაში თავის ნაწილში რეგისტრატორი და ასე შემდეგ. კომისია მიიღო გადაწყვეტილება, მithumedes ჩვენ ვითვალისწინებთ ბევრ საკითხს, იგივე ანი ბექაურთან დაკავშირებით. ის არის არაერთი სასწავლო პროექტის კურსდამთავრებული ცენტრალური საარჩევნო კომისიის, ძალიან წარმატებით მუშაობდა ახალგაზრდა გოგონა და წარმატებით მუშაობდა წინა წლებში. ამ ყველაფერს ჩვენ ვითვალისწინებთ. შესაბამისად, კომისია მიიღო გადაწყვეტილება, რომ არ ყოფილიყო შეფარდებული დისციპლინური პასუხისგებლობა ბექაურის მიმართ, ყოფილიყო მხოლოდ თავჯდომარის მიმართ. და მეორე კითხვაზე, როდესაც კითხეთ, რომ დაკორექტირებასთან დაკავშირებით. დიახ, გიპასუხებთ ბატონო გივი. ანუ მე გამოვალ საარჩევნო პრაქტიკიდან. ჩემი საარჩევნო პრაქტიკიდან ბოლო 5 წელი რომ ავიღოთ 2016-დან, მე გახლავართ ვაკის საოლქო საარჩევნო კომისია, ზგავსი პრაქტიკა პირად ეხა უკაცრავად და მოცემულობა დადგა. ამ ბოლო პერიპეტიებიდან გამომდინარე, რაც არის და ეს საგამოძიებო კომისიიდან გამომდინარე, ამის შესწორების. მე არ მახსოვს არც ერთი შესწორების ოქმი. არც ერთი შესწორების ოქმი დაკავშირებული იმასთან, რომ ნაკლებობა გვაქვს. მithumedes, როცა ჩვენ ხელისგულზე გვედო მოცემულობა, რის გამოა ნაკლებობა. ანუ ჩვენ საოლქო საარჩევნო კომისიამ ვიცოდით, რის გამოა ნაკლებობა და გავაბათილეთ გადასტანის საარჩევნო ყუთი. არც ერთი მხარის მიერ არ კითხვის ნიშანი არ დასმულა, რომ ნაკლებობა იმიტომ ხო არ არის ეგრეთ წოდებული ბჭყალებში, აი კარუსელების გამო ბიულეტენები გაიტანეს და რაღაცა ცუდი ჩაიდინეს. მიუხედავად იმისა, ბევრ ამას გვაბრალებდნენ, მაგრამ ამ ნაწილში არავის კითხვა არ დაუსმია. მესამე მოცემულობა, რაც საფუძველს გვაძლევდა, რომ ამის საჭიროება არ იდგა, ნამდვილად არ ყოფილა პრაქტიკაში ნაკლებობის გამო და ამას განმარტავ რატომ. ყველა კომისიის წევრი, მიუხედავად პარტიული წარმომავლობისა, ვინ დანიშნა და ვინ აირჩია, ყველა ეთანხმება ამოქს. მოგახსენებთ, რომ საუბნო საარჩევნო კომისიაც არის კოლეგიური ორგანო და ერთობლივად იღებს გადაწყვეტილებას და სისწორეს აზუსტებს და ამტკიცებს თავისი ხელმოწერით. და ამას დამატებული კიდევ ერთხელ დავნა, არც ერთი განსხვავებული
აზრი არ დართულა არც ერთი კომისიის წევრის მხრიდან, რომ რაღაც აქ ვერ არის. ანუ აქ ადგილი ჰქონდა წმინდა წლის ტექნიკურ ხარვესთან, კონკრეტული პირის, ბატონი მამუკას მხრიდან, დიახ, 18 ხელმოწერა. დიახ. კანონი ხო გაძლევთ ამის შესაძლებლობას? დიახ. უყურეთ, ბოდიში რო გაწყვეტინებთ, მე რატო ჩაგეძიეთ და რატო ჩაგეკითხეთ ამ საკითხში. ხა, რეალურად ოლქი, როდესაც ხედავს, რომ არის დაშვებული ტექნიკური შეცდომა, რომლითაც ეს ბიულეტენები უნდა გაბათილდეს, ხო? და რეალურად ამისი გაბათილებით ეს დისბალანსი აღარ გვაქვს და ეს ყველაფერი სწორდება და ეს ოქმი მერე უკვე აბსოლუტურად შესაბამისობაში ჩდება, ჩემთვის ცოტა არ იყოს რთულად გასაგებია, რატო არ მოხდა ამაზე რეაგირება, როდესაც თვალსაჩინო მაგალითი იყო, რატო დაჯდა ეს დისბალანსი და მithumetes, როდესაც ახლა ჩვენ პარტიული ნიშნით არავინ არ დაგვიბარებია კომისიის წევრებიდან უბნის. ჩვენი შერჩევის პრინციპი, აგერ კომისიამ ვიბჟელეთ, იყო, რომ ძირითადი ხარვეზები, ტექნიკური ხარვეზები, როგორც ვაკის უბანზე, ასევე იმ სამ დანარჩენ უბანზე, რომლის კომისიის წევრებსაც შემდეგ დღეებში გავესაუბრებით, გამოიწვია რეგისტრატორებიდან წამოსულმა რაღაც, ასე ვთქვათ, პრობლემებმა. და აქედან გამომდინარე, ჩვენ ახლა წილისყრის მეშვეობით თქვენ ძალიან კარგად მოგეხსენებათ და ბევრად ჩვენზე უფრო კომპეტენტური ბრძანდებით ამ საკითხებში, რომ არავინ არ იცის წინასწარ, ვინ იქნება მთვლელი, ვინ დაჯდება ფუნქციან თუ ასე შემდეგ, ხო? და ვინ იქნება რეგისტრატორი. ჩვენ სწორედ ყველა კომისიის წევრი კი არა, რეგისტრატორების და კომისიის მუშაობაზე პასუხისმგებელი პირების მოწვევა განვახორციელეთ. და პირველივე ადამიანი, ვინც შემოვიდა დღეს, არც კი ვიცოდი, თვითონ მეკითხა, რომ აქ არ წერია ვინ არის, ხო? აქ არის ხელმოწერები უბრალოდ კომისიის წევრების. თვითონ გითხა, რომ მე ევროპული საქართველოს კვოტით ვიყავი ამ კომისიაში. როდესაც ვკითხეთ, მან აბსოლუტურად დაგვიდასტურა, რომ კომისიის მუშაობას არანაირ შეფერხება არ ქონია. და ის, რაც აქ არის ასახული, ერთ-ერთი ასახავს იმ ადამიანების თავისუფალი ნების გამოხატულებას, რომლებმაც ხმა მისცეს იმ დღეს ამ უბანში კონკრეტულ პარტიებს თუ მაჟორიტარულ კანდიდატებს. რითიც რაღაცა, ესე ვთქვა, დამატებითი კითხვის ნიშნები იქაო სიტუაციაზე მოიხსნა, მაგრამ იქვე გამოიკვეთა, რომ კომისიის ყველა წევრი, კომისიის მდივანი, კომისიის თავჯდომარე და დარწმუნებული ვარ სხვა კომისიის წევრებიც, რომ მოგვეწვია აქ, იგივეს დაგვიდასტურებდნენ, რომ ერთადერთი პრობლემური სიტუაცია შეიქმნა, რომ შეცდომით ერთ-ერთმა რეგისტრატორმა ბეჭდის და ხელმოწერის გარეშე გაატანა 20 ბიულეტენი საარჩევნო ყურთან. მან მეორე პრობლემას გამოიკვეთა, რომელიც ხა სიმართლე გითხრათ, ალბათ ამ კუთხით საფიქრალია, დისციპლინური პასუხისმგებლობის ფორმა რა შეიძლება იყოს კიდევ შენიშვნის გარდა. იმიტომ რომ კომისიის თავმჯდომარემ და ესაც დამიდასტურა წეღან, როდესაც ვკითხე, თვითნებურად მიიღო გადაწყვეტილება წილისყრის შემდეგ იმ მოტივით, რომ ერთ-ერთი კომისიის წევრი ასაკოვანი პირი იყო და კოვიდ პანდემიიდან გამომდინარე დახურულ სივრცეში მისთვის ჯდომა შეიძლება გარკვეულ უფრო მაღალ რისკებს წარმოშობდა და პლუს ამას ითვალისწინებდა რა, რომ ის იმ უბნის, ანუ იქ ცხოვრობდა და იცოდა ყველა ქუჩა, ყველა корпуსი და ასე შემდეგ, რომ მისთვის მიეცა გადასატანი ყუთის წაღების უფლებამოსილება და ანი ბექაურისთვის, რომელიც იყო მანამდე ყუთზე განაწილებული ამ წილის ყრით და ეს ადამიანი, არ ვიცი სახელი და გვარი იმ ასაკოვანი ადამიანის, ის უნდა ყოფილიყო რეგისტრატორი და ფუნქციები გაცვალეს. ეს გადაწყვეტილება თავჯდომარემ მიიღო ერთპიროვნულად, რაზეც ისიც მითხრა, რომ საჩივრებიო დამიწერესო. და აბსოლუტურად სამართლიანი იყო ის საჩივრები, იმიტომ რომ მას ერთპიროვნულად ეს გადაწყვეტილება არ უნდა მიიღო. თუმცა ისიც გითხრა, რომ კომისიის წევრებს, მათ შორის ოპოზიციის კომისიის წევრებს, არ გაუპროტესტებიათ და მათთან კონსულტაციის საფუძველზე მან მიიღო ეს გადაწყვეტილება. აქ ჩვენ აშკარად ხვდებით, რომ ამ კომისიის თავჯდომარის მხრიდან კომპეტენციის კუთხით სერიოზული კითხვის ნიშნები ჩანს. მინდა გითხრათ, რომ შენიშვნის თემა ჩემთვის ძალიან
სუბუქად ჟღერს პირადად ჩემთვის, როგორც კომისიის ერთ-ერთი წევრისთვის. ასეთი შეცდომების დაშვების ფონზე, რომელიც ამ ადამიანისგან წამოვიდა, თუმცა იმასაც ხედავ, რომ აქ ჩემთვის სხვა ადამიანების მიმართაც იკვეთება პასუხისგებლობა. კიდევ ერთხელ მინდა თხოვოთ, რომ აგვიხსნათ, აი ამ ყველაფრის, აი ამ მოცემულობის ფონზე, როდესაც თქვენ ხედავდით, რატომ იყო ეს 18 ხმა დისბალანსი, რომელიც ყველამ იცოდა, დამკვირვებლებმაც იცოდნენ, პოლიტიკურმა სუბიექტებმაც იცოდნენ, კომისიის წევრებმაც იცოდნენ, აბსოლუტურად ყველა იყო ინფორმირებული. ყველა ხვდებოდა, რომ ხა ადამიანები ვართ, მართლა შეიძლება შეცდომა დაუშვათ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ამისი გასწორება არ შეიძლებოდა. მითუმეტეს, როდესაც კანონი აძლევს ოლქს ამის უფლებას. რატომ, ანუ უმრავლესობამ გადაწყვიტა ოლქში? თუ რა იყო, რომ რატო არ დაკორექტირდა და რატო არ დაჯდა ეს იმ რეალურ მაჩვენებლებზე, სადაც იქნებოდა საბოლოო ჯამში, უკვე ოლქი ჩემი აზრით დააკორექტირებდა 599 და 25-ს, ალბათ. ან 571-ს და 7-ს. 571 იქნებოდა. აი ამაზე რა თქვა? ეს ჩვენი გადათვლის ოქმი არის. 571. ანუ დიახ, განმარტავ თუ შეიძლება. საბოლოოდ, როცა ხმის მიცემის პროცედურა სრულდება 8 საათისთვის, რეგისტრატორები ითვლიან ყველა სახის სიაში მოსული ამომრჩევლების ხელმოწერების რაოდენობას. შესაბამისად, იფიქრა უბანმა, ანუ რასაც ვხედავ რეალურ სურათი, რასაც თქვენ ბრძანეთ, დაითვალა ყველა სახის სიაში რამდენი ხელმოწერა იყო და ჩაწერა. კი ბატონო, ეს მოცემულობად მივიღეთ ფაქტად, დარღვევად გავაბათილეთ და შემდგომ, ანუ როგორც აღნიშნე, პირველ ღამესვე თუ შუა ღამე თუ დილის საათები იყო, ნამდვილად არ მახსოვს, როდის შემოვიდა ეს ოქმი და მიიღო ჩემმა ერთ-ერთმა თანამშრომელმა ოლქის წევრმა ამ დივანმა, ამას ზუსტად ვერ გეთვით ვინ მიიღო. ანუ დისბალანსი არ არის, ანუ ჩვენ ვამოწმებ დისბალანსი მეტობა. ანუ რა თქმა უნდა, შესაძლებელი იყო და არანაირ პრობლემას არ წარმოადგენდა საოლქო საარჩევნო კომისიას, რომ მიიღო გადაწყვეტილება და დაეკორექტირებინა და 599-ის ნაცვლად უნდა ეწეროს 571 და ამ პრინციპით ნამდვილად დისბალანსი არ იქნებოდა პროპორციულ ნაწილში, ხოლო მაჟორიტარულ ნაწილში კიდევ იქნებოდა ნაკლებობა, რამე თუ სპეციით კიდევ რამოდენიმე ამომრჩეველი ვერაცლებს მაჟორიტარს ხმას და იქ კიდევ ნაკლებობა გვექნებოდა. აუ უბრალოდ როცა გამოვდივართ საერთო სურათიდან, რომ სუბიექტ მის მიერ მიღებულ ხმებს დამატებული ბათილი ტოლიან ნაკლები უნდა იყოს მოსული ამორჩეულების რაოდენობისა, ეს პრინციპი არ იყო დარღვეული და მე რა თქმა უნდა გეთანხმებით, ბევრად უკეთესი იქნებოდა და ეს ზედმეტი კითხვებიც არ დაიშვებოდა არა თქვენის მხრიდან და ზოგადად საზოგადოების მხრიდან, ნამდვილად არ შედგებოდა ეს, რო გაეკეთებინა საოლქო საარჩევნო კომისიას. უბრალოდ იმ მომენტისთვის ეს მოცემულობა თუ დადგებოდა, ანუ მსგავსი ტიპის და შინაარსის кейსები, ბოდიში ამ ტერმინისთვის, ცხოვრის ჟარგონისთვის, არ ქონია, ბევრი ქონია უпростоრედ და ზოგჯერ ჩაუთვლია საოლქო საარჩევნო კომისიას, დისბალანსი არ არის, ანუ კანონის მოთხოვნა არ არის დარღვეული. ნაკლებობა შეიძლება გამოიწვიოს ამნაირმა შემთხვევა, როცა გადასტანის საარჩევნო ყუთის შემთხვევაში რომ გაბათილდა და მაინც მიაწერეს ხელმოწერები, შესაძლებელია მე წინა წლებში, წინა არჩევნებზე ბევრად მეტი ხარვეზიანი შემაჯამებელი ოქმი ქონია, ვიდრე ამ პანდემიით გამოწვეული პირბადე, ნიღაბი, სტრესი, ზეწოლა, ფსიქოლოგიური ბევრი ტალახის როლა და ამ შემდეგ. მე მადლობა მინდა გადაუხო და ყველა კომისიის წევრს, ვინც მაინც იმუშავა და ძალიან კარგად იმუშავა, მინდა ვთქვა და ძალიან დიდი საქმე გააკეთა სახელმწიფოებრივად საუბნიო საარჩევნო კომისიებმა, მიუხედავად წირი ხელფასისა და ამ პანდემიური მდგომარეობისა. ასეთ შემთხვევები ბევრი ქონია, თუმცა ეს შეიძლება ნაკლებობა ასევე გამოიწვიოს, როცა ორი ტიპის ბიულეტენი გვაქვს და ეხა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გვიახლოვდება და თუ იმოვე პრინციპით ჩატარდება, რა პრინციპით 21 წლის, სამი ტიპის ბიულეტენი როგვა გამომჩენმა, ერთი ჯიბეში ჩაიდოს, ორი გადაკეცოს და ჩადოს, შეიძლება ასეთი 30-ით იყოს და ამას ასევე მე ვამყარებ, მე თავს არ ვიმართლებ, კარგი იქნებოდა ესე მოქცეული ხოლმე, როგორ თქვენ ბძანეთ. სასამართლო პრაქტიკით უამრავი საჩივარი ყოფილა წინა წლებში და წელსაც სხვათა შორის ძალიან ბევრი და მიუხედავად იმისა, რომ ამ უბანზე და ამ შემაჯამებელ ოქსზე არც ერთი საჩივარი არ დაწერილა ბათილობასთან დაკავშირებით, რაც დაიწერა მოითხოვეს თავჯდომარის დისციპლინური პასუხისგებლობა და ამ შემთხვევაში დაუკმაყოფილეთ, ბევრი სასამართლო პრაქტიკა ყოფილა. უბრალოდ სასამართლო ძალიან მარტივად განმარტავს შესაბამის საკანონმდებლო ნორმას და ამბობს, რომ ტოლი ან ნაკლები უნდა, ნაკლებობა დასაშვებია ამის და ამის გამო. ანუ ნაკლებობა რომ დაუშვებელი იყოს, კანონმდებელი იმას არ ჩაგვიწერდა რომ ნაკლებობა არის. შესაბამისად ის თავარი პრინციპი,
რაც არის შემაჯამებელი ოქმის სისწორე და ბალანსი მეტი არ უნდა იყოს, რომელიც პირდაპირ მეტყველებს იმაზე, რომ ვიღაცა ზედმეტი ჩააგდო და გაყალბა, ნაკლები დასაშვები ამ პრინციპიდან გამომდინარე. შეიძლება მრავალი სხვა ფაქტორიც იყო, კიდევ ერთხელ განმარტავ, მე თავს არ ვიმართლებ და არჩევ კოლეგებს ოლქში არ ვარ. თუმცა ჩაკეტრებით, რომ მეტობა პირდაპირ არნიშნავს, რომ ვიღაცამ ჩაყარა. ხო, რა თქმა უნდა, ამას ძალიან ბევრი მიზეზი შეიძლება იყოს. კი ბატონო, კი ბატონო, რა თქმა უნდა, მეტობა ამას მოკლევა ჭირდება და უფრო მეტ ჩვენს ადამიანურ რესურსს თუ მეტ ძალისხმევას ვახმართ, ამ შემთხვევაში მოიკვლიოთ რატომ არის მეტობა. ძალიან ბევრს ვაკეთებთ ამისთვის, იმიტომ რომ მეტობა დაუშვებელია ფიზიკურად. არც ამის დავალება დირექტივა აქვს საარჩევნო უბანს, რომ ვინმემ დაავალოს ჩაყაროს გააყალბოს, არც ამის სურვილი აქვს და არც შესაძლებლობა არ აქვს უბანს. გამორიცხულია, მეტი ვერ იქნება, ზედმეტს ვერამერ ჩააგდებს. კიდევ და კიდევ ასეთი დაუდევრობით ან გულგრილობით ან სწორედ ვერ დათვლით, ხშირია შემთხვევები, როცა უბანი მეუბნება მეტობაა და შემაჯამებელ ოქს ვერ წერ და მე პირადად მივდივარ ან ჩემ კოლეგას უშვებ, ხელის გულზე დევს ყველაფერი და ორი ტიპის ბიულეტენი, როცა არის ბათილი, ერთში 7 და მეორეში 12, პირიქით ამატებენ სუბიექტების ხმებს ბათილს და მეტობა უჯდებათ. და ასე შემდეგ, ანუ ძალიან მარტივი ტექნიკური ხარვეზის გამო შეიძლება მეტობა დაჯდეს, მაგრამ ეს ყველა შემთხვევაში ცუდი. ყველა შემთხვევაში არის მანიპულირების საშუალება და ის რომ ჩირკი მოგცხონ საარჩევნო ადმინისტრაციამ გითხრან რომ გაყავდა და ასე შემდეგ სხვა მხარეებმა, მაგრამ ამ შემთხვევაში გულახდილად ვიტყვი, ამას ნამდვილად არ მოველოდი, რომ ეს დღის წესრიგი და ეს მოცემულობა დადგებოდა, თორე რა თქმა უნდა ამას წინ არაფერი არ უდგოდა. ძალიან მარტივად საოლქო საარჩევნო კომისიას, როცა დალუქული ყუთი ხელში მეკავა, გამოვიტანეს სხდომაზე, სხდომათა დარბაზში, ესე მოხდა და გვაქვს ეს მოცემულობა, უნდა გავაბათილოთ. ყველა კომისიის წევრმა, რა თქმა უნდა, მედიის სტანდარტებით, ჩართული მხარეების დამკვირვებლების, თვალწინების საერთაშორისო დამკვირვებელი ორგანიზაციის დამკვირვებლებიც იყვნენ იმ სხდომაზე, ოპოზიციურმა პარტიების დანიშნულმა კომისიის წევრებმაც დაეთანხმნენ, რომ ნამდვილად უნდა გაბეთულებულიყო. წინ არაფერი არ უდგოდა. ამის გაკეთება ბევრად უკეთესი იქნებოდა, კარგი იქნებოდა, თუმცა ჩემი პრაქტიკიდან გამომდინარე შეიძლება მეც უფრო მეტი მომეთხოვებოდა, რომ ეს გამესწორებინა ოლქის განკარგულებით, თუმცა საჭირო და არ ჩავთვალეთ იმ მომენტში, იმიტომ რომ აქ კითხვის ნიშნები არ ჩნდებოდა. გასაჩივრებული არისო ბათილობაზე. პრეტენზია არავის არ გამოუთქვამს. ყველა პროცედურა შემდგომ, როცა უკვე დასრულდა ყველაფერი, ყველა პროცესი სასამართლო გასაჩივრებს ვადებიც იყო ამოწერილი. ამიტომაც დღის წესრიგში არ იდგა. ანუ თავარი პრინციპი იყო დაცული ის, რომ ყველანი თანხდებოდით, რომ არც ერთ კანდიდატს არც ერთი ხმა არ დაკლებია და არც ერთ კანდიდატს და პარტიას არც ერთი ხმა არ მომატებია. ეს პრინციპი იყო დაცული. და რაც შეეხება ტექნიკურს, ნამდვილად ცუდია, თუ თავჯდომარეს და სხვანაირად ისაუბრო, მე პირადად უთხარი და ძალიან კარგად ახსოვს და არ ვიცი, ნუ რატომ გააკეთა, რატო დაიბნა და ასე შემდეგ. ტექნიკური ხარვეზები ყველა არჩევნებზე იყო, მერწმუნეთ, როცა ადამიანის რესურსია ჩართული და ადამიანი ხელით აკეთებს ამ საქმეს, ყოველთვის რაღაც შეცდომა იქნება, თუმცა გამოსწორების გზებზე, ყოველთვის პრევენციებზე, კარგი ტრენინგები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მექანიზმები აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული, რომ მსგავსი შეცდომები არ უნდა იყოს დაშვებული. კოლეგებს ვთქვა, რომ თუ შეკითხვები გაქვთ. მადლობა. მოგესალმებით, დანო თამას. თქვენ ნამდვილად, ასე ვთქვათ, უფრო დამაჯერებლად საქმეში ჩახედულად გამოიყურებით და ასე ვთქვათ, მადლობა ამ წოდნის გაზიარებისთვის. მაგრამ გვაქვს ერთი მომენტი. თქვენ ახსენეთ ტრენინგები. აი თქვენამდე მაქს კამზეიჯი და ქალბატონი ასმათი დივანი, რომელსაც თქვა რომ 3 თვიანი ტრენინგები გავიარეთ. უნებრივია ეს ყველაფერი ჩვენი მოხალხეების მიერ გადასახადების გადახდით შედეგად ფინანსდება, ხომ? ასე. და გამოდის რომ ამ 3 თვის განმავლობაში ვერასწავლეთ ის რომ რა არის მისი ფუნქცია, გაიგოს წევრებმა. და ვერასწავლეთ ერთი მთავარი რამ, რომ უაღრესად მნიშვნელოვანი არის თქვენ რაც გააზრებული გაქვთ, იქ ვერა აქვთ კარგად გააზრებული. კარგი ტრენინგები, არ ვიცი რას გულისხმობს, მაგრამ რასაც თქვენი პათოსი ახლა რასაც თქვენ გისმენთ, საერთოდ აღსდენილი ამას არ ჭირდება არანაირი სამთვიანი ტრენინგი, მე მგონი. ის რომ 1 საათს განმავლობაში ადამიანი, აი თქვენ რაც ოდნა გაქვთ, ახლა რომ გაუზიაროთ ის რომ არის უაღრესად მეტი პასუხისგებლობა გამოსაჩენი და ურთიერთ გამომრიცხავი რაღაცები არ უნდა ისაუბრონ, ეს არის მარტივი. მაგ მორჩა დამთავრებული ამბავია. მეტი არაფერი არ ჭირდება. ის რომ ახალი მათემატიკა არ უნდა მოიფიქრონ და ის რომ საარჩევნო კანონმდებლობას არ უნდა გაცდნენ, ამას რა ჭირდება? სამთვიან ტრენინგებზეა საუბარი. გესმით რაზეა საუბარი? სამთვიან ტრენინგებზე ვიარეთო.
და პასუხი ვერ გაქვცა შედეგი რა იყო. ესე იგი ან იქ ტყვილად არიან ეს ხალხი და ექნება ამაში ფული დავზოგოთ, ან არ ვიცი რასთან გვაქვს საქმე. წინააღმდეგ შემთხვევაში ამათ არაფერი არ ეწყობოდა, არ ეტყობოდათ, რომ სამთვიანი ტრენინგები ქონდათ გავლილი და მაგათი სამთვიანი ტრენინგების შედეგად მივიღეთ აი ეს გარეთ კარვები. და ლამისის რომ მთელი 7 თვის განმავლობაში ქვეყანა აჯანჯღარეს და კონკრეტულმა ადამიანებმა ლამის ქვეყანა თავზე დაგონხეს. ეს ერთი. ახლა მეორე საკითხი არის. საარჩევნო კანონმდებლობის 28 მუხლს იცნობთ ალბათ, ხო? დისციპლინარული პასუხისმგებლობის ზომები. კი ბატონო. თქვენ როგორ მიგაჩნიათ, აი, სწორად ხედავდით, ახლა აი გისვენით, რომ რა მნიშვნელობა აქვს ახლა ვიღაცამ სადაცა საჩივარი არ დაწერა გასო, იმათ თავის სოდოს ეყოფა. საჩივარი ვინ დაწერა გასო? თქვენ ხო მოცემულობა ქონდათ, ფაქტობრივი გარემოებაც ქონდათ. და თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? მაგალითად, საარჩევნო კანონმდებლობის აი სწორედაც დისციპლინარული პასუხისმგებლობის მუხლზე საუბრობ 28 მუხლის მეორე ნაწილის აქვე პუნქტით უნდა დარეგულირდეს მხოლოდ და მხოლოდ ის აი ეს დარღვევა, რომელზეც ამდენი პარლამენტის წევრი შევიკრიბეთ და დამატებით ბიუჯეტის გამოყოფა გახდა საჭირო, დრო მოგაცდინეთ თქვენც მათ შორის და მხოლოდ და მხოლოდ შენიშვნაზეა საუბარი, სადაც საუბრობდნენ. აი ამ ჩანაწერს თქვენ გამოგიგზავნით, ნახეთ რომ სხვა დროს ანალიზი გააკეთოთ და გადავაზღვიოთ ჩვენი ქვეყანაც მათ შორის. და 11-მა ადამიანმა აი მოაქვს მოაწერა ხელი, რომელშიც გამოკითხული ხუთი ადამიანიდან 6 წინააღმდეგობრივი პოზიცია მოისმინეთ. და ისე მოუწერიათ ხელი, რომ ზოგმად ახლა გაიგო, რომ ხელს რო აწერს თურმე, უნდა რამე წამეკითხაო კაც. და ამ თქვენ მიგაჩნიათ აი სწორად მართა გურწფელი მინდა რომ იყოთ. მე ვხედავ თქვენში რომ მაღალი პასუხისმგებლობით სავსე ადამიანები ბრძანდებით. რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა, სხვებისგან განსხვავებით. როგორც მინიმუმ არ გიღიმებათ მაინც. და სერიოზულობას ასნობიერებთ. მადლობას გიხდით ამისთვის. მაგრამ აი ამაზე რას მეტყვით კაც? თქვენ მართლა ფიქრობთ რომ ამ ადამიანების აი ესეთმა დამოკიდებულება ვის გამოთას თქვენ აი ეს რა თქმა უნდა რომ ტექნიკური ხასიათის შეცდომა ხას უსმევ რომელიც ჩაიჭირა კარგად ვიღაც არაკეთილი სიდისიმონა პოლიტიკოსმა და 7 თვის განმავლობაში აჯანჯღარებს ქვეყანას თქვენ როგორ წარმოგიდგენთ შენიშვნით უნდა შემოიპარკლოთ აი ნახეთ ეს არის პირველი დასაწყისი რა უნდა გააკეთოს ადამიანმა იმისთვის თქვენ გეკითხებით როგორ წოდნე ადამიანს რომ მაგალითად მეორე ნაწილის ბეფე პუნქტით გადმოვიდეს გაფრთხილებას რა დროს მისცემთ აი მაგალითად რო ადგეს და საარჩევნო 5 თავზე გადაილეწოს თუ რა უნდა გააკეთოს ეგ უკვე სხვა კატეგორიაში გადადის მაგრამ რა უნდა გააკეთოს ამამისთვის და ბოდიში შევხვით ნახეთ უყურეთ აი ნახეთ აქ პირველი ნაწილი ნახეთ რას ამბობს ან რომ ვიწყებ თავდებ უბრალოდ გძელდება არაჯერ უნდა შესრულება სახეზე გვაქვს თუ არაჯერ უნდა შესრულება დიახ გვაქვს ფაქტია ახლა იგივე პირველი პუნქტის ექვე პუნქტზე გადავიდეთ საქართველოს საარჩევნო კანონმდებლობისა და შესაბამის საარჩევნო კომისიის რეგლამენტის უხეში დარღვევა გვაქვს თუ არა სახეზე მიუხედავად თქვენი თქმისა მიუხედავად რეგლამენტისა, რომ რას თქვენ ბრძანეთ, ნათლად წერია, რომ ბეჭედი თუ არ აქვს ბათილია. ახლა მე გეკითხებით, აქ მოვისმინეთ მსჯელობა, რომ კონსენსუსი მოუწევია, მაგალითად, ამ საკანონმდებლო ორგანოში, რომ მივიღებთ რაღაცა კანონს. შეიკრიბა რაღაცა 10 კაცი სხვაგან და თქვენს რომ ეს კი წერია, მაგრამ ეს არ გვაინტერესებს. 10 კაცმა ერთხმად მივიღეთო და უპირატესი ძალის მქონე აქტი გამოსცეს. გამიგეთ? და თქოს რომ მიუხედავად იმისა, რას ძახის საოლქო, მიუხედავად იმისა, რას ძახის კანონმდებლობა, ჩვენ ასე მიგვაჩნია რომ სწორი ასეა. და ამას მოტივად დაუდეს რომ ამორჩევლის ნება უფრო უმეტესი არისო ვიდრე სხვა დანარჩენიო. ამის ჩამდენი ადამიანები, აი ჩამოგიტვალეთ ეხლა ეს დარღვევი, რაც ფაქტობრივად სახეზე გამოიკვეთა. ტექნიკური ხასიათის, წმინდა წყლის შეცდომა, რომლის არანაირი არც ეს შედეგზე გავლენას არ ახდენს. მაგრამ კიდევ გეუბნებით ეს შეცდომა გულუბრყვილო ასეთი ისეთი ეს მოვისმინეთ და დავინახეთ მაგრამ აი იქ არაკეთის სიდისიერმა ადამიანებმა ვიღაცებმა კარგათიც პოლიტიკოსებმა 7 თვის განმავლობაში სახელმწიფოს მიდიოდნენ და პირდაპირ ფესვებში ურტყავდნენ რომ ექნება როგორმე სახელმწიფო ჩამოიქცესო გამიგეთ და თქვენ ფიქრობთ და მიგაჩნიათ რომ აი ეს შემაკავებელია ნახეთ დასჯის
ჩალებში დაჯდას, რა თქმა უნდა. დისციპლინარული სასჯელი ასე ქვია, ხომ? მიზანი ერთ-ერთი იცით რა არის, რომ ერთ შემთხვევაში მოხდენილზე ქონდეს რეაგირება და მეორე იყოს პრევენცია, რომ სხვა, ვინც ამას უყურებს, ბევრი სხვა, აღარ განიმეოროს. და თქვენ მე მეუბნებით, რომ 11 კაცი რო დაჯდა და შეცვალა ყოველგვარი კანონმდებლობა. ასეთი შეცდომის ჩამდენი ადამიანებისთვის ეს შემაკავებელია და სხვა ამას არ გაიმეორებს. და ეს არის სწორი, აი მე მეკითხებით გულწრფელად. ყველაფერში მოყვებით აბსოლუტურად, მაგრამ ჩემი მიმართულებით როგორც იურისტი კიდე გეუბნებით, რომ რაც ტექნიკურად შეცდომა ამ ხალხმა დაუშვა, ვეთანხმები თავჯდომარეს, ჩვენ ამას ვიმსჯელებთ, მაგრამ ის განხორციელებული უკვე მოქმედება თქვენი მხრიდან, როგორც ოლქისგან, მე მგონია, რომ თლად ადეკვატური და სამართლიანი საჯელი არ არის. მე არავის არც დახვრეტას, რა თქმა უნდა, და არც სხვა რაღაცებს არ გულისხმობ, მაგრამ როდესაც ამ კანონმდებლობაში ჩამონაწერი გვაქვს და თქვენ იღებთ და მხოლოდ და მხოლოდ შენიშვნით შემოიფარგლებით, ჩემი აზრით ეს არასწორია. უფრო დათორი სამსახური არის. და თქვენ უფრო მეტი მუშაობა მოგიწევთ და რადგანაც ასე გააგრძელოთ, კიდე როგორ ასე გააგრძელოთ, მე რწმუნეთ, რომ ხშირად მოგიწევთ აქ მოსვლა. მადლობთ. მადლობთ. ბატონო ვალო, და საკმაოდ ბევრი კითხვა იყო და ვეცდები თანმიმდევრობით კი პასუხოთ. პირველი კითხვა, რაც შეეხებოდა ტრენინგებს, ერთ-ერთმა კომისიის წევრმა რო გითხრა, სამთვიანი ტრენინგები არ არსებობს. ალბათ მოიტყუა ქალბატონმა. უბანი იკრიბება არჩევნებამდე ერთი დღით. არც ეგ არ არის მართალი სიმართლეს არ შეესაბამება, უბრალოდ კანონი ითვალისწინებს ამას. საუბნო საარჩევნო კომისია, საუბნო საარჩევნო კომისია იქნება კენჭისყრის ღერემდე ერთი თვით ადრე. და შესაბამისად, როცა იკრიბება პირველ სხდომებზე, არჩეულია თავჯდომარე მოადგილე მდივანი კომისიის წევრების მხრიდან და შესაბამისად უტარდებათ ხელმძღვანელ პირებს ალკე ტრენინგები და კომისიის წევრებს ალკე და შემდგომ საერთო ერთიანად ყველა კომისიის წევრს უტარდებათ ტრენინგები. კარგად ვერ გისწავლებიათ ბატონო, და მე არ ვასწავლი ყველას. შეიძლება მე თვითონ ტრენერი ვარ, ფასილიტატორი და ბევრს კითხულობ, მაგრამ შეიძლება ეს უბანი ჩემს რიგებში არის, ყან იყო და არ მისმენდნენ. დიახ. აბსოლუტურად გასაგები გახდა თქვენი მონაპოლიდან ჩემთვის ბევრი რა. და ძალიან კარგად. ამისთვის დიდი მადლობა. მადლობა ბატონო ვალო, და გავაგრძელებთ შეიძლება, და ასევე დაახლოებით 1000 კომისიის წევრი უყავს, წეს უფრო მეტი მყავდა გამომდინარე ამ კორონავირუსიდან გამომდინარე. ძალიან ბევრი ცვლილება განვახორციელეთ და ძალიან ბევრი ტრენინგებს არის ფიზიკურად ვერ ესწრებოდა, მეთუმეტეს პარტიების ნაწილში, როცა კომისიის წევრებზე და მათ კომპეტენციაზე საუბრობთ. 6 წევრს ირჩევს დღეის მდგომარეობით კანონმდებლობით, რაც არ გათვალისწინებული საოლქო საარჩევნო კომისია. და ის მინდა გითხრათ, რომ საოლქო საარჩევნო კომისიას ძალიან დიდი არჩევანი არ აქვს. ძირითადად ვეყდნობით იმ გამოცდილ, ზოგჯერ ბჭყალებში გამოცდილს, იმიტომ რომ სხვა ეს ვერ ვავსებთ საუბნო საარჩევნო კომისიებს. ამაზე შორს წავიყვან საუბარი, რატო არ სურს ჩვენს მოქალაქეებს საუბნო საარჩევნო კომისიაში მუშაობა. დანარჩენ 6 წევრს ნიშნავენ პარტიები და ძირითადად არის ხოლმე ხანდაზმული ადამიანები, ჩემი ღრმა პატივცემა ასაკოვან ქალბატონებს და ბატონებს, რომლებსაც არც თუ ისე მაღალი კომპეტენცია და უნარები გააჩნია, თუნდაც ტრენინგზე დასწრების ყველაზე მეტად ესწრებიან, მაგრამ ყველაზე ცოტას გებულობენ ტრენინგებზე, მინდა გითხრათ. შესაბამისად, იმ 6 წევრიდანაც ჩვენ დიდი არჩევანი არ აქვს. ხელახლა ძალიან ბევრ კონკურს ვაცხადებთ. მინდა გითხრათ პირდაპირ, თქვენ საუბრობთ აღნიშნული უბნის თავჯდომარეზე. ძალიან ბევრ უბანზე აღნიშნული კომპეტენციის თავჯდომარეების სანატრელი ყავს. ამას ძალიან ბევრი მიზეზი აქვს, იმიტომ რომ ძალიან დაბალი ხელფასია და ძალიან დიდი შრომა და პასუხისმგებლობა აკისრიათ საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებს. რაც შეეხება 7 თვის განმავლობაში სახელმწიფოს რაღაც დარტყმაზე და ასე შემდეგ, მე პირადად ვიყავი ერთ-ერთი დარტყმის ობიექტი და ძალიან ბევრი შეურაცხყოფა და ღირსების შემლახველი განცხადებები, ცრუ ინფორმაციის გავრცელება, ფეიკები, რა ვიცი, ძალიან პირადი, მე თვითონ იმ მომენტში ვიყავი COVID ინფიცირებული და ძალიან ბევრი ცრუ ინფორმაცია გავრცელდა 31-ში დავტოვე COVID დაწესებულება და პირდაპირ სამსახურში გამოცხადდი და რატომღაც ჩემი ჯანმრთელად ყოფნა და გაცოცხლება ძალიან ბევრს ეწყინა და მიჩივლეს ზოგიერთებმა და გამოძიება დაიწყეს იმასთან დაკავშირებით, რომ მე ისევ COVID-იანი ვიყავი და გასაყალბებლად გამომიშვეს ვიღაცამ, არ ვიტყვი სახელგვარს. ანუ მე ზა არ მიგვის.
ასე რომ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ რომ ეს ჩვენი მისამართი არ უნდა იყოს რომ ქვეყანას ჩვენ პირიქით ჩვენ ქვეყანას ვემსახურებით და ჩემი წილია გური მე ყოველთვის დამიდია და ამ არჩევნებზეც დავდე მინდა გითხრათ ჩემს გუნდთან ერთად და კიდევ ერთხელ ვამაყობ იმ ადმინისტრაციის სადაც მუშაობ და სადაც მე მოღვაწეობ და დარწმუნებული ვარ კიდევ ერთხელ ყველა საგამოძიებო დონეზე ყველა კითხვას პასუხი გავცე და თამამად ვიტყვი ეს ერთი უბანი გაიხსნა გაიხსნას ყველა უბანი და შეიძლება რაღაცა ერთი რაღაცა პრობლემა რაღაც ტექნიკური იყოს მაგრამ არც ერთ კანდიდატს არც ერთი ხმარდაკლებია მე პირადად როცა მხარეები მიტინგს მიწყობდნენ და მიკეტავდნენ გზებს და შეურაცხყო ქვეებს მისროდნენ და ასე შემდეგ ვთავაზობდი რომ ერთი ფაქტი მაინც მითხარით რომ საათ გაყავდა ვაკის საოლქო საარჩევნო კომისიაში არჩევნები მე ერთი მტკიცებულება ვერ მივიღე გარდა იმისა რომ მე თვითონ კი ბატონო, მე ჩემი ოლქის ტერიტორიაზე ჩატარებულ არჩევნებზე ვარ პასუხისგებელი თუ? რა თქმა უნდა. ძალიან საინტერესოა ევროპული საქართველო, აი თქვენ რა მოთ რომ ხო, აი ჩვენ მაგით ოიკრიბებით, რომ აი ამ ყველაფერს ციტრუის ტირაჟირებას ერთხელა სამუდამო წერტილი დაუსვათ, როცა რაღაცაზე ვსაუბრობ, რომ მათ შორის ხო? აი იმ გადაცდომას, იმიტომ ვიძახი, რომ შემაკავებელი უნდა იყოს, რომ ამის შედეგად ბატონო აუდა. რა გამოიყენოს და ევროპული საქართველო თქვენ რას გიწყობდათ კაცო მისი წარმომადგენელი იყო მე ერთხელ დავეხმარეო ჩემს პარტიას ისო რა ქვია ევროპული საქართველოსო პარტიასო აგერ განაცხადა ქალბატონმა ლია ბარამიძემ ხო და წასულიყვენ და ბარამიძეთვის მოეწყო თუ გააყალბა თვითონ ნო გასაგებია და არ მინდა ხა ძალიან პოლიტიკურ ჭრიში გადავიტანო მე წარმოვადგენ საარჩევნო ადმინისტრაციას ფაქტი სახეზია და რაც მოხდა რეალური სურათი დღის ეს რიგში დგას და ვხედავთ ყველაფერს რაც შეეხება თქვენ მეორე კითხვას ისევ და ისევ კი რა თქმა უნდა სამართლებრივად თქვენ სწორედ აღნიშნეთ 28 მუხლი იქ წერია ან გვაქვს შენიშვნა გაფრთხილება და ყველაზე მძიმე ფორმა ის არის რომ ხელფასის ნაწილი უნდა დაუფიქოთ რა თქმა უნდა ჩემი მხრიდან პირადად ყოფილა გამოყენებული 18 წლის არჩევნებს ანუ საარჩევნო პრაქტიკა გვაძლევს ამ მიმართულებას ერთ შემთხვევაში ვაძლევთ შენიშვნას ანუ შენიშვნას მივცენ თუ გაფრთხილებას ეხა მიღიმება უბრალოდ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ორივე ერთნაირია ფაქტიკურად ანუ იმას ვერ ჩამოვაცილებს არჩევნო პროცესი იმ წუთას მიუთმედას დასრულებულია უკვე არჩევნები ან შეიძლება კენჭისყრის დღემდე იყოს რაღაცა დარღვევა განცხადების მიღება არ მიღება ბარათის დარიგებას პრეტენზიები და ასე შემდეგ უფლის გახსნა საჯარო ინფორმაციის გამოქვეყნება არ გამოქვეყნებასთან დაკავშირებით მეორე შემთხვევაში როცა ერთი და იგივე პირზე კონკრეტულ დივანზე კომისიის წევრზე ან თავჯდომარისა იწერება საჩივარი და არის არგუმენტირებული, უფრო მძიმეს ვიყენებთ გაფრთხილებას, ხოლო მესამე შემთხვევაში, იმიტომ რომ პირდაპირ კანონში წერია, რომ ერთი და იგივე საჩივარი არ შეიძლება ხო გამოყენებული იქნეს, საჩელი გამოყენებული იქნეს ორჯერ, ხო? აქედან გამომდინარე, რა მაინტერესებს თქვენ? თქვენ იმას ბრძანებთ, რომ გაფრთხილება და შენიშვნა ერთი და იგივეა საჩელის თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, სხვადასხვა, თუმცა ვიყენებ ჯერ სუბუქიდან ვიწყებ და ავდივარ ზევით. ეს გავიკეთე. გასაგებია, ამ შემთხვევაში ზომა შეიძლება გამოყენებული იყოს გაფრთხილებაც და შენიშვნაც. თუმცა კიდევ ერთხელ გამარტავ მე ვერ გამოვიყენებდი ოლქმა მიიღო ეს გადაწყვეტილება. ამაზე პასუხი ბატონო ალუ და კარგი იქნებოდა 12 კომისიის წევრი თუ დაუჯდებოდით და ვიუჯელებდით რატომ გაფრთხილება არ გამოვიყენეთ ან სხვანაირად არ დავშალოთ. თქვენ ასევე ახსენებოდით და პირადულად კი არ გეუბნებთ. თქვენ გეუბნებით ინსტიტუციურად. რა თქმა უნდა ეს არის ინსტიტუციურად კოლეგიური ორგანოს გადასაწყვეტია, ბევრ რაღაცას ვითვალისწინებთ. სწორი, აი თქვენი აზრი მაინტერესებს. რაც მოხდა ეს ხო გავიგეთ მაგრამ. კი ბატონო. თქვენი აზრით ხო, მე ხო ჩემი აზრი გავთქვი აქ. ჩემის აზრით ხო? ჩემის აზრით. შემაკავებელი და პრევენციული მითუმეტეს ვერ იქნება შენიშვნა და მე მეცაც გეტყვით რომ შენიშვნა გაფრთხილება იქნება უკაცრავად შემაკავებელი გაფრთხილება იქნება და შეხედეთ მე მაგალითად აქ დავინახავდი ასე რომ რადგანაც თქვენ თვითონაც ბრძანეთ რომ ვიცხებთ ყველაზე მცირეთი სუბუქი და ავდივართ ზევით ხომ ასეა მაგრამ ამ შემთხვევაში სწორედაც სიგნალი იქნებოდა იქითკენ რომ მისი დარღვევის გამონაკლის შემთხვევაში, ანუ პრაქტიკულად ხო როგორც წესი ასე იქცევით, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში წესიდან გადახვევა მოხდა და არა მცირედით, არამედ თუნდაც საშუალოთი მოგეხდინა რომ სიგნალი იქნებოდა რომ ემან რაღაცნაირად გაფრთხილდით რომ ის რომ 12 კაცი თუ 11 სადღაცა შეიკრიბებით და იტყვით რომ ეს დარღვევა ასეთი კი არ არის, ისეთი არის, ეს არასწორია. და ნებისმიერი ჩვენი მოქმედება, ჩემიც მათ შორის მე რო აქ კითხვას გისმევთ და თქვენ რო გამოგიზახეთ.
ამას არეგულირებს რეგლამენტი, საქართველოს სისხლსამართლის კოდექსი და საქართველოს კონსტიტუცია. ანუ ჩვენ კომისიის წევრებმა კი არ დავჯექით პარლამენტში და ვთქვით რომ მოდი ასე ხო არ გავეკეთებინა უკეთესი იქნება. არა, ამას ხო თქვენ ხო გესმით ეხლა დიახ, ხო, აბსოლუტურად. მე დარწმუნებული ვარ რომ სწორად გესმით, ხო? უბრალოდ მე ვისურვებდი მეთქი რომ თუ გინდა რომ მივიღოთ ის შედეგი რომ თქვენს ნაკლები ენერგია დახარჯოთ, შემდეგი ნაკლები შესნომა იყოს დაშვებული რომ აქ რა გამოიკვეთა? აქ გვაქვს სახეზე ერთი რამ შემძლევ თქვა, რომ აქ არის სალსახა, რაც თქვენ ბრძანეთ, ასევე რომ გულგრილობის კლასიკური ნიმუში. სხვა აქ არაფერი. აუ ვერც ერთ შემთხვევაში სხვა ვერაფერს ვერ მივაგენთ გარდა ერთისა, რომ ადამიანებმა აი ეს გულგრილი დამოკიდებულება, გულგრილი დამოკიდებულება კიდე ვიცით, რასაც ნიშნავს, გულგრილი დამოკიდებულება გვაქვს სახეზე, რომლის შედეგადაც მავანმა ისარგებლა, ჩაეჭიდა ამას, მოუარა გვერდი რეალურ ფაქტებს, რაც იყო და დაიწყო საზოგადოების შესთომაში და მათ შორის ქვეყნის ჩიგნით კი არა, ქვეყნის გარეთ. და თქვენ ნახეთ, რომ რამდენი ფასილიტატორი ჩამოვიდა და ალბათ ბატონი შარმიშელის სახელი საქართველოსში ყველამ იცის და ვიღაცებს შვილებსაც კი არ გქონი, ხო? აი ესეთი რეალობა მივიღეთ, იქიდან გამომდინარე. ხო, იქიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ ვიღაცები შესტომის შედეგად მივიღეთ ეს. დიახ, მოკლედ გიპასუხებ ბატონო ალუდა, საინტერესო იყო და ერთს დავამატებრა. ანუ როცა უბნებზე საუბრობ, კიდევ ერთხელ აღნიშნავა და ახლობით 1000 კომისიის წევრია და კონკრეტული პირის ქმედებაზე, კონკრეტული ოლქის თავჯდომარე, ხო? წინასწარ ვერ იფიქრებს, ან იწინასწარმეტყველებს ვინ რა შეცნობას დაუშვებს. რა თქმა უნდა, ის 6 წევრი ჩვენი ოლქის მხრიდან არის არჩეული და ვითვალისწინებთ რა ჩვენი ადმინისტრაციის მიერ სასწავლო პროექტებში მონაწილეობა, სერტიფიცირება, წინასაარჩევნო გამოცდილებები და რა ბერკეტი გვაქვს ხომ? ანუ თქვენ მანდ 21-ვე მუხს როცა განმარტავთ ბატონო ალუდა, გვაქვს მხოლოდ და მხოლოდ 3 საჩელი. შენიშნა გაფრთხილება და ხელფასის ნაწილის დაკვეთვა. ხშირად ოლქი ვიყენებთ ჰუმანურობის პრინციპს. ანუ 200 ლარი აქვს ადამიანს ხელფასი და ის უნდა დაუკვითო, თელი თვე იმუშავა, არჩევნების ღამეა, დილათენდება და რაღაც შეცნობა დაუშვა. აი ძალიან არა ჰუმანურია. თქვენ საუბრობდით ბერკეტებზე და ამას საოლქო საარჩევნო კომისია არც წერს და არც კანონშემოქმედი აღმასრულებელია, ხომ? რაც კანონში გვიწერია, იმას აღმასრულებს. უნდა მიიღოს საკანონმდებლო ორგანომ ისეთი კანონი საარჩევნო პირობითად, ჩემი საზრია, როცა მსჯელობდა პირდაპირ მეტყვი. ბერკეტებიც მეტი იყოს, პრევენციაც მეტი იყოს, ანაზღაურებაც შესაბამისი იყოს და ცოტა ადამიანურ ნორმალურ სტანდარტებში ჯდებოდეს და იმ ადამიანს მოვთხოვ და 80 წლის ადამიანს ხელს რო უწევ და ვირჩევ, იმიტომ რომ სხვა ალტერნატივა არ მაქვს, როცა ნორმალური ხელფასი იქნება პირობითად, ის ახალგაზრდა სტუდენტები მოვლენ და უფრო განათლებული და კომპეტენტური პირებით იქნებიან ჩვენი საარჩევნო კომისიები დაკომპლექტებულები. მოგაცრავად ამ ისტორიას. ბატონო, უფრო მეორე წელს ვარ და მოდი ის ბატონო თამას ისე მე მინდა რომ ამოვწურო ყველა ის კითხვა ის მეტყვიონდეს. აი მაგალითად მაინტერესებს თქვენგან როდის გაიგეთ არა ის რომ იქ ეგეთი რაღაც მოხდა, არამედ ის რომ დისბალანსით შეავსეს უბანი. თქვენ როდის გე, იმიტომ რომ თვითონ უბანი როცა შეავსეს, ანუ ესოქმი როცა დაწერეს და მე თქვენთან გამოაგზავნეს, არც ერთმა არ იცოდა რომ დისბალანსიანი იყო. ანუ არც კი აჯამეს გამი, ის ხო დაუშვეს შეცდომა რომ რაოდენობაში აჩვენეს და აქ არაჩვენეს, მაგრამ ამარო დისბალანსი გამოიწვია ზოგიერთმა აღმოაჩინა სამთვის მერე და ზოგიერთმა კიდე ორმა მათგანმა აღმოაჩინა, აი ჩვენ რო გადავწყვიტეთ ახლა მოძიება, მაშინ უი დისბალანსიანი იყო. ანუ თქვენ როდის გაიგეთ რომ ოქმი იყო დისბალანსიანი? დიახ. დისბალანსი არის, დისბალანსის ორი შემთხვევა როგორც გამოთვალეთ, მეტობა და ნაკლებობა, ხო? ამ შემთხვევაში დისბალანსი რო იყო, სავარაუდოდ ან იმავე ღამეს შეიძლება ორით ნაკლები იყო, 18-ით, ესა მე არ ვიცოდი. საოლქო საარჩევნო კომისია კანონით გათვალისწინებული წესით ადგენს ცხრილს, ბადეს ერთგვარს, ანუ ვითვლით კონკრეტული სუბიექტების მიერ მიღებული ხმები პარტიის თუ კანდიდატის. ამ შემთხვევაში მინუსი რო დაჯდა, ალბათ მაშინ გავიგე, კონკრეტულად ნამდვილად არ მახსოვს, ყურადღებას არ მიმიქცევია. სიმართლე რომ ვიტყვი. ალბათ დაახლოებით 10 დღეში ერთ პირაში. ჩვენგან ნამდვილად გაიყო. რა თქმა უნდა. მართალია. დიახ. და მე გახდა ხელმისაწვდომი თქვენთვისაც.
რომ მიუხედავად თქვენი ასე ვთქვათ რეკომენდაციისა, რომ არ გაეთვალისწინებინათ, თქვენ აღმოაჩინეთ, რომ მაინც ნახევრად გაეთვალისწინეს, რამაც გამოიწვია დისბალანსი. მე თანხმებით, ხო, ხო ესე იყო. რა თქმა უნდა. მაშინ თუ ესე იყო, მაინც მინდა გავიგო. ესე იგი, მიზეზი მხოლოდ ის იყო, რომ დისბალანსი მინუსი იყო. და ამიტომ არ შეასწორეთ? იმიტომ რომ რატომ არ შეასწორეთ? რადგან ყველაფერი ჰქონდა. ჰქონდა დისბალანსიანი და ჰქონდათ ახსნა-განმარტება. აი, ბევრი გაყრიათ საქმე და ამიტომ გადაწყვიტეთ, რომ მინუსები აღარ გაასწოროთ? ანუ შესაძლებელია, ბატონ დავით, მე ამ კითხვაზე ბატონ გივის უპასუხე და კიდევ ერთხელ გამარტავ. ანუ აქ საოლქო საარჩევნო კომისიის მუშაობის სპეციფიკიდან გამომდინარე, ბევრი ფაქტორი არის გასათვალისწინებელი და ვითვალისწინებელი. ანუ როცა არის ეგრეთ წოდებული მინუსო უკვე ნაკლებობა, კანონის დარღვევას ადგილი არ აქვს. ანუ კანონი არ დარღვეულა. არ დარღვეულა. ანუ ეს არის ტექნიკური სამუშაო, შეგვიძლია გაგვესწრო, კარგი იქნებოდა ეხლა თუ ამას ესეთი ამბავი უარესებიც ყოფილა, ანუ შემთხვევები, რომ აი რომლის დარღვევის არსი გასაგები იყო, ჩვენს მოცემულობა ქონდა, რამ გამოიწვია, ანუ მიზეზ შედეგობრივი კავშირი ჩვენ ნამდვილად ვიცოდით, თუმცა ამას არ გამოუწვევია კონკრეტული კანდიდატისთვის ან პარტიისთვის ზიანის მიგანება. გავიგე. ანუ იდეა რა არის? იდეა ის არის, რომ არავითარი ვალდებულება დღევანდელი რეკომენდაციები არ ქონია, რომ გაითვალისწინოთ მსგავსი შემთხვევები, ანუ მინუსი შეიძლება არ გაითვალისწინო, მაგრამ მინუს დამატებული ახსნა-განმარტება უკვე პირაპირ მიუთითებს იმას, რომ ეგრევე შეგიძლია ორ წუთში გაითვალისწინო. ანუ ვალდებულების არ ქონა. ან კანონში პირდაპირ ჩანაწერი არ არსებობს. ვალდებულების არის ოლქმა შეასწორო. ეგეთი ჩანაწერი მე არ ვიცი. რეგულაციებს. ანუ მოკლე მეორე ვალდებულება არის უბრალოდ რეკომენდაცია, უკაცრავ ბატონო დავით, არასწორად არ გამომივიდეს ინტერპრეტაცია. მოკლევის შემდგომ საოლქო საარჩევნო კომისია სხდომაზე ასწორებს შემაჯამებელ ოქს და შესწორებები შეაქვს. რა თქმა უნდა, ამ მოკლევის საფუძველზე რა ბერკეტები ჩვენ მქონდა და ნამდვილად ვიცოდი ჩვენ თვითონ გავაბათილეთ რამდენი რა როგორ იყო, ჩვენ შეგვეძლო გავესწორებინა. ხო, შეგვეძლო, მაგრამ ვალდებულება არისო. გასაგებია. და მესამე შეკითხვა. რატომ არაიტვირთა და არიძებნება ოქმთან ერთად ახსნა-განმარტება? ვისი პრეროგატივაა ეს? თქვენ უკვე აღიარეთ, რომ ორივე გქონდათ. რა თქმა უნდა. ეხლა ეს ორივე, მიუხედავად იმისა, რომ დისბალანსიანია, ერთად რომ ყოფილიყო, ჩვენ დღეს ერთმანეთს არ შევხვდებოდით. ვისი პრეროგატივაა და რატო არ აიტვირთა? კარგი, ბატონო დავით, გიპასუხებ. ახსნა-განმარტება იტვირთება მხოლოდ და მხოლოდ ერთ შემთხვევაში, როცა შემაჯამებელი ოქმის ბოლო ნაწილში, აი ქვევით ნაწილი, რეკვიზიტების ნაწილში საუბნიო საარჩევნო კომისიის დივანმა დაუშვა შეცდომა. ანუ აღნიშნული დარღვევის შემთხვევას, ანუ შესწორება, შესწორების ოქმი არ ითვალისწინებს, შესწორების ოქმი ითვალისწინებს გრაფებში მონაცემების შესწორებას. შესაბამისად, ოქმთან ერთად საიტზე, ცესკოს საიტზე, რომელსაც მთელი საქართველო ხედავს და მთელი სოფლიო შეუძლია საიტზე შევიდეს და ნახოს, იტვირთება ახსნა-განმარტება დივნის რეკვიზიტებთან დაკავშირებით, თუ შეცდომა არის დაშვებული. შედგენის დრო, თარიღი, ბეჭდის ნომერი და ასე შემდეგ აღნიშნული. ეს უფრო მცირე შეცდომა არ არის, ვიდრე ის შეცდომა, რომელიც მოხდა უბეჭდოდ გაცემული. აკაც რეგულაცია. რა თქმა უნდა, იქ საიტზე არანაირი ახსნა-განმარტება არ იტვირთება ამასთან დაკავშირებით. მე პრაქტიკაში არ მქონია. აი, იტვირთება თუ აქ საათი შეიძლება. რა თქმა უნდა, აი მაგალითად 23 საათი და ღამის 12-ის 5 წუთში შეივსო, ხო? ბევრი უბანი წეს 11 და 05-ს გამოდის, რომ 12-ის 5 წუთზე. არა. გასაგებია, მაგალითები, ანუ რეკვიზიტების ნაწილში თუ შეცდომაა დაშვებული, მის შესწორებას ოფიციალური შესწორების ბლანკი არ ითვალისწინებს. კარგი, გავიგე. და ამ შემთხვევაში გვერდზე უდევს ყოველთვის აღნიშნულ შემაჯამებელ ოქს ახსნა-განმარტება კომისიის დივნის. მე რაფათი ვიგებ, გავიგე. სხვა ახსნა-განმარტები არ იტვირთება. გავიგე, აკაც შესწორების ოქმი და ერთ ცოტა ხუმრობით ვიტყვი თუ შეიძლება. კარგია, რომ შესწორების ოქმი არ დაუთებთ, თორემ დისბალანსად გაასაღებნენ ზოგიერთები და შესწორების ოქს აღარ განახებნენ ტელევიზიით და ერთით ნაკლები გამოვიდა ხა და ამაზე პრობლემა არ ქონიათ. გავიგე, ერთი წუთით რა. სხვა რაღაცას გეკითხები. დიახ, ბძანით. ანუ სამივე თქვენი პასუხი რეალურად იყო დაფუძნებული რეგულაციებზე. პრაქტიკა და რეგულაციები. ხო, რეგულაციები, ანუ
რეგულაციები აუცილებლად გასასწორებელია. ეხლა ბოლოს კითხვას დაგისვავთ და მერე ჩემ მოსაზრებას გეტყვით. კი, მაგრამ აი ესეთი რაღაც მოხდა. ეს ხო შეიძლება სხვა დროსაც მოხდეს, არა? სადმე მოხდეს. და ვიცით, რომ შესწორების უკმეერა არ მიგიღიათ და რა უნდა შეგესწორებინა. ახსნა-განმარტება არსებობს. რატო არ იძებნება ეს ახსნა-განმარტება? აი ჩვენ რატომ ვერ მოუძებნეთ ახსნა-განმარტება? აღარ დაგიძახებდი. ანუ დავით, გეთქვათ და წამოვიღებდი ახსნა-განმარტებას. სანუ ოლქში უნდა იყოს საბუთებში და აქ როგორ უნდა იყოს? ჩვენ ვერ უნდა. არა, უკაცრავად, ლალუქულ პაკეტებში ახსნა-განმარტებას რა უნდა? არა. არ იქნებოდა იქ რა თქმა უნდა. უნდა გამხდარიყო ჩვენთვის ხელმისაწვდომი. ისევ რეგულაცია? არანაირი რეგულაცია არ არის. არ ცალკე ინახავთ ახსნა-განმარტებას? განმარტავ. საუბნოს არჩევნო კომისია, როგორც კი მორჩება დალუქვის პროცესი, ყველა დოკუმენტაციას ლუქავს, ილუქება კენჭისყრის დღის ჩანაწერთა წიგნი, განცხადება საჩივრებთან და დოკუმენტაციასთან ერთად, ყველასთან და არ ილუქება სარეგისტრაციო ჟურნალი და ოქმი. იმ დალუქულ დოკუმენტებში სადღაც იქნება უბანზე დაწერა აღნიშნულმა კომისიის წევრმა, ბექაურმა, რომ გამომჩა და რაღაცა დავაშავე და გავეცი ბიულეტენები. ეს ჩვენ მტკიცებულებად მივიღეთ ზეპირი მოსმენითაც, გამოკითხვით და მოკვლევითაც და ამიტომ გავაბათილეთ ამას დიდი ახსნა-განმარტება დოკუმენტი სამართლებრივი ოლქის მიერ მიღებული. ნუ ახსნა-განმარტება შეიძლება იყოს. ბატონ თამაზი, რაღაცა ჩემთვის არ არის გასაგები. გავაბათილეთ. საიდან მოდის ეს შეკითხვა? იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ბატონი დავითის ყველა შეკითხვა არის ჩვენი. ჩვენ აღმოვაჩინეთ აი ამ გადათვლის პროცესში, რომ არაერთ უბანზე დაწერილი იყო ახსნა-განმარტება. მაგალითად, გურჯაანის უბანზე, რომელიც დასაძახებელი ყავს და ეს უნდა გადავწყვიტოთ როდის, მე მახსოვს, რომ იყო, რომ რამდენიმე, ანუ კომისიის წევრს, რეგისტრატორს ეწერა, რომ რამდენიმე ბიულეტენი გადავაყოლეო. კი ბატონო. ასე იგი, ხო, დაცემის დროს ან ხელმოწერა გამორჩა. ეს ახსნა-განმარტება, აი ხა როგორც კომისიის აპარატის თანამშრომლები მიდასტურებენ, იყო ატვირთული CSKO-ს ოფიციალურ ვებგვერდზე ამ ოქმებთან ერთად, საბოლოო ოქმებთან ერთად. ამიტომ აქ კითხვა ზუსტად აქედან წამოვიდა, რომ თუ კი სხვა შემთხვევებში იყო ეს ახსნა-განმარტება ატვირთული, ამ შემთხვევაში რატო არ იყო ეს ახსნა-განმარტება? პლუს ამას ბატონი დავითი და ბატონი ალუდა, როდესაც ესწრებოდნენ ამ გადათვლის პროცესს, რომელიც ამ ოთახში მიმდინარეობდა და ვაკის უბანი სწორედ ამ ოთახში იქნა გადათვლილი, იქ როდესაც ეს მოცემულობები, ეს ყველაფერი გაიხსნა, იქ ეს ახსნა-განმარტება სხვა დოკუმენტაციასთან ერთად არ დაფიქსირებულაო და ზუსტად ეგ გაგვიკვირდა, რომ სხვა შემთხვევებში პრაქტიკა იყო, რომ ეს ახსნა-განმარტებები თან ერთოდა და ეს იყო ის შემთხვევა, როდესაც ჩვენ ეს ახსნა-განმარტება გვეგონა, რომ საერთოდ არ დაწერილა და აქედან წამოვიდა მთელი ეს ნაკადი აი ამ შეკითხვებს. აი ეს მინდოდა რომ მეტყვი. კი ბატონო, გიპასუხებ. ახსნა-განმარტება თან დაერთვებოდა და საიტზე იქნებოდა ატვირთული იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული ახსნა-განმარტების საფუძველზე საოლქო საარჩევნო კომისია განკარგულებით ან კენჭისყრის მეორე დღეს უბანი თვითონ შესწორების ოქს დაურთმევდა, ანუ საფუძველი აიტვირთებოდა და შემოგამოჩნდებოდა საიტზე. ხოლო იმ შემთხვევაში, თუ ხელმოწერის გამორჩენასთან დაკავშირებით იწერება ახსნა-განმარტება პირობითა ჯამში დავთვალი და 700-ია, ხო, ხელმომწერი და აქედან 699 არის მატერიალური სახით და ერთი გამორჩენასთან დაკავშირებით დაწერილი ახსნა-განმარტება. პირდაპირ კანონი გვეუბნება, გათვალისწინებული უნდა იქნეს შემაჯამებელი ოქმის მონაცემებში, ანუ მეოთხე გრაფაში პირდაპირ უნდა ჩავწეროთ 700. და ამ შემთხვევაში, როცა სუფთაა შემაჯამებელი ოქმი და დისბალანსი არ არის, ატვირთვის შემდგომ ის ახსნა-განმარტება არ იტვირთება. ანუ არ ვიცი, შეიძლება გურჯაანის ოლქმა დამატებით დაურთო, მაგრამ გასაგებია დასანანი იცით რა არის, რომ თელე ამ წლების განმავლობაში რეალურად ყველაფერი მაინც დადის იმ ხრელებზე, რაც რეგულაციაში გვაქვს. ამიტომ მე რას ვფიქრობ, რომ თელი რიგი რეკომენდაციებისა უნდა გაიცეს, რაც გათვალისწინე ჩვენს მიერ, რაც გათვალისწინებული უნდა იყოს ყველა დონეზე, მათ შორის უფლება ვალდებულებების მკაცრი განსაზღვრა ათვისების შემოწმებით. რა თქმა უნდა, ბოლო სიტყვა არა, თქვენ ასწავლით თანხმებით, მაგრამ იმან გაიგო თუ არ გაიგო თქვენ ვეთქვით, ეგ არც იცით. ამიტომ მთავარი მოთხოვნები მასწავლებლის მიერ უნდა იყოს გამოკითხული.
რომ ანუ პრინციპული მოთხოვნები ხო არის, ვინაც 10 იყოს, 20 იყოს, ის მაინც გამოკითხეთ ხოლმე სწავლების დროს, ხო? იმიტომ რომ ერთია, როცა მსმენელია, თქვი და ან გაიგო, ან ვერ გაიგო, ან თუ ის ვერ დაიმახსოვრებს ამ მოთხოვნებს, წევრი არ უნდა იყოს რა. ჩვენს უკვე ჩვენი პრობლემა იქნება რეკომენდაციების ამბავში, ნუ იმიტომ რომ ნუ ესეთი სწავლების დროს, ხო? იმიტომ რომ ერთია, როცა მსმენელია, თქვი და ან გაიგო, ან ვერ გაიგო, ან თუ ის ვერ დაიმახსოვრებს ამ მოთხოვნებს, წევრი არ უნდა იყოს რა. ჩვენს უკვე ჩვენი პრობლემა იქნება რეკომენდაციების ამბავში, ნუ იმიტომ რომ ნუ ესეთი ცოდნით ვერ გავფრინდები. ბატონ დავით, ჩვენ როდესაც მივალთ დასკვნაზე, დასკვნასთან ერთად უნდა გამოვკვეთოთ ის პრობლემური ხარეები, ხარვეზები, რომელიც აი ამ საგამოძიებო კომისიამ თავისი პრაქტიკული საქმიანობიდან გამომდინარე გამოავლინა. და ეს იქნება პრაქტიკასთან დაკავშირებული, ეს იქნება კანონმდებლობასთან დაკავშირებული, ეს ყველაფერი უნდა შევაჯეროთ და ვფიქრობ, რომ კომისიის სახელით, რასაც რეგლამენტი ითვალისწინებს, დადგენილების პროექტი უნდა შევიმუშაოთ, სადაც ამ რეკომენდაციების ადრესატებს კონკრეტულად მივმართავთ დადგენილებით, რომ მოხდეს შემდგომში აი ამ კონკრეტული ხარვეზების აღმოფხვრა და შესაბამისად თუ კი პარლამენტის პრეროგატივაა, რა თქმა უნდა, რომ საკანონმდებლო საქმიანობა საკუთარ თავსვე უნდა მიმართოთ ამასთან მიმართებაში, CSCO-სთან მიმართებაში თუ რამე იქნება, CSCO-ს უნდა მიმართოთ და სხვა უწყებებს, რომელიც ამ პროცესებთან არის დაკავშირებული. ამიტომ ეს ყველაფერი უკვე დასკვნით ნაწილში იქნება აუცილებლად გათვალისწინებული. ბატონ თამას, მე მგონი კითხვები აღარ გვაქვს. მადლობა მინდა მოგახსენოთ, მართლაც გულწრფელად მინდა მადლობა მოგახსენოთ, იმიტომ რომ აშკარად დავეთანხმები ჩემს კოლეგებს და ვიზიარებ იმ სულისკვეთებას, რომ თქვენთან საუბრისას ძალიან მიუხედავად იმისა, რომ მაინც საკმაოდ დრო წავიდა ამ საუბარზე, მინდა გითხრათ, რომ ეს იყო ალბათ ყველაზე პროდუქტიული საუბარი დღის განმავლობაში, რომლითაც ძალიან ბევრ კითხვას და იმ კითხვის ნიშანს, რომელიც სხვადასხვა ერთმანეთის საწინააღმდეგო ან ურთიერთ გამომრიცხავ ინფორმაციებისგან, რომელიც ჩვენ მივიღეთ დღის განმავლობაში, აბსოლუტურად მთლიანად მიეცა ახსნა-განმარტება მთელ ამ პროცესს და აბსოლუტურად ვიზიარებ ჩემი კოლეგების პოზიციას იმასთან დაკავშირებით, რომ შეუძლებელია ადამიანი არ იყოს კომპეტენტური და სიღრმისეულად ჩახედული ამ საკითხებში და ესეთი, ასე ვთქვათ, ამომწურავი ინფორმაცია მოდიოდეს. ამიტომ მადლობა მინდა მოგიხადოთ მობრძანებისთვის, თანამშრომლობისთვის. ძალიან სასარგებლო იყო თქვენი ინტერვენცია ამ პროცესში და ძალიან ბევრი საკითხი გამოიკვეთა. მათ შორის ის ერთში, რაშიც ვერ დაგეთანხმებით და აქაც ვფიქრობ, რომ შეიძლება ვიმსჯელოთ კომისიის ფარგლებში, რომ დისციპლინური პასუხისმგებლობის ფორმები, რომელიც არის წარმოდგენილი საარჩევნო კანონმდებლობაში, იმდენად მიზერულია და იმდენად ალტერნატივების საშუალებას არ იძლევა. ალბათ კომისიამ წირია, კი, და მესმის სუფთა ადამიანური ფაქტორიც სწორედ იმ წირი ანაზღაურებიდან გამომდინარე ფინანსური სანქციების არ გამოყენებასთან დაკავშირებით. ესაც აი სუფთა ადამიანური ფაქტორიდან, მაგრამ უნდა ალბათ არსებობდეს ცოტა ფართე სპექტრი იმ პასუხისმგებლობის ფორმების, რომელიც დისციპლინური პასუხისმგებლობის დადგომის შემთხვევაში კონკრეტულ პასუხისმგებელ პირების მიმართ შესაძლებელი იქნება, რომ გადარდეს. ამიტომ ესაც ჩემთვის გარკვეული ინდიკატორი არის და სწორედ ამ კომისიის მიზანი არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში, რომ საზოგადოებიდან წამოსული ნებისმიერ კითხვაზე პასუხი იქნეს გაცემული არჩევნებთან დაკავშირებით, მაგრამ ამავდროულად იმ ხარვეზების იდენტიფიცირება, რომელთა გამოსწორება და ეხლა ზუსტად ის პერიოდია, როდესაც ჩვენ ველოდებით ვენეციის კომისიის დასკვნას, რომლის საფუძველზეც უნდა დავიწყოთ მეორე მოსმენით საარჩევნო კანონმდებლობის შესატანი ცვლილებების განხილვა. და მე ვფიქრობ, რომ კოლეგებთან ერთად მიმდინარე კვირის განმავლობაში ჩვენ გვექნება ერთ-ერთ სხდომაზე საშუალება, რომ გარკვეული საკითხები უკვე გავაანალიზოთ, რის საფუძველზეც შემდეგ კვირას, თუ კი მოხდება, მე და სავარაუდოდ ესეც არის დაგეგმილი, რომ მეორე მოსმენით განხილვა
შემდეგ კვირას უნდა დაიწყოს ჩვენ როგორც პარლამენტის წევრებმა დავაყენოთ, მაგრამ არა პარლამენტის წევრებმა, ამ შემთხვევაში კომისიურად მიმართოთ, რომ ეს საკითხები იქნეს გათვალისწინებული და ვიმსჯელოთ რა შეიძლება რომ აქ დაემატოს და როგორ შეიძლება იგივე დისციპლინური პასუხისგებლობის ხო, რა თქმა უნდა. მადლობას გიხდით მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ და თუ დამატებით ინფორმაცია რაღაც კონკრეტულ საკითხებთან დაგჭირდა, შეიძლება კიდევ დაგჭირდეს თქვენი შეწუხება. მადლობას გიხდით. მადლობა თქვენ, მზათვარ ნებისმიერ კითხვას უპასუხო, ნებისმიერ ფორმატში მზათვარ დაგეხმაროთ, დავეხმარო კომისიას და დავეხმარო ქვეყანას. მადლობა. ის რო გამთიშვა თუ შეიძლება. წარმატებები. კოლეგებო, ჩვენ ვაგრძელებთ ტექნიკური შესვენება. კარგი. ორწუთიანი ტექნიკური შესვენება და მე ვაგრძელებ სხდომას.